მოგესალმებით მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ გამოშვებაში თქვენ ნახავთ. წყალტუბოს განვითარების გეგმა საჯარო განხილვა თბილისში. სკანდალი ფილმის და ჩვენ ვიცეკვეთ გარშემორაში ადანაშაულებს რამდენიმე არასრულწლოვნის მშობელი ფილმის შემოქმედები ჯგუფს. ანა სუბელიანის დაშავების ფაქტზე დაკავებულს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა სასამართლოს გადაწყვეტილება. წყალტუბოს განვითარების გეგმა საკითხის საჯარო განხილვა გრძელდება. დღევანდელ პრეზენტაციას მთავრობის წევრებთან ერთად არქიტექტორები, ურბანისტები, არასამთავრობო ორგანიზაციების, ასოციაციების, ასევე ბიზნესის და ადგილობრივი მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები ესწრებიან. ხელისუფლების წევრების განცხადებით პროექტის მნიშვნელობიდან და მასშტაბურობიდან გამომდინარე სურთ, რომ თითოეული ნაბიჯი ყველასთვის ცნობილი იყოს. შეგახსენებთ, რომ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა წერილი, სადაც აღნიშნულია, რომ წყალტუბოს განვითარების პროექტს იწყებს 29 ოქტომბერს გამოაქვეყნა. ანა ბროლაძე განავრცობს თემას ახლა მოამბის პირდაპირ ეთერში ანა გისმენთ. ბიზნესმენები, რომლებიც დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდნენ, იმედს გამოთქვამენ, რომ მათ ექნებათ გარკვეული შეღავათები სახელმწიფოს მხრიდან, რაც მათ საშუალებას მისცემთ, რომ საკუთარი ინვესტიციები განახორციელონ წყალტუბოს რეაბილიტაციის პროცესში. დღეს იმ წარმომადგენლებს, რომლებსაც ჩვენ ვესაუბრეთ, ამბობდნენ, რომ ბიძინა ივანიშვილის ჩართვა ამ პროექტში არის გარკვეულწილად კატალიზატორის როლი, რომ უფრო მეტად გააქტიურდნენ, მათ შორის სახელმწიფო უწყებები, მოწესრიგდეს ინფრასტრუქტურა, იმდენად რომ მათ უადვილდეთ სხვადასხვა ტიპის პროექტების განხორციელება ადგილზე, მათ შორის იმ ბიზნესებს, რომლებსაც გარკვეული წლების განმავლობაში უკვე აქვთ ქონება, მათ შორის წყალტუბოში, თუმცა ადგილზე არსებული პრობლემებიდან გამომდინარე პროექტების განხორციელებას და ბიზნესის განვითარებას ვერ ახერხებდნენ. შესაბამისად, ისინი, როგორც უკვე აღნიშნეს, სახელმწიფოს მხრიდან ელოდებიან უკვე კონკრეტულად გენერალური გეგმის შემუშავებას, რომლის მიხედვითაც უფრო კონკრეტულად უნდა გაიწეროს ყველა ის პროექტი, თუ როგორ ხედავს ამ შემთხვევაში სახელმწიფო ძალიან მნიშვნელოვანი კურორტის წყალტუბოს განვითარებას და სწორედ ამ გეგმიდან გამომდინარე და იმ შეღავათებიდან გამომდინარე, რომელსაც თუ შესთავაზებს სახელმწიფო კერძო ბიზნესს, სწორედ ამაზე იქნება დამოკიდებული, რამდენად ჩაერთვებიან ბიძინა ივანიშვილის გარდა სხვა ინვესტორები წყალტუბოს რეაბილიტაციის პროცესში. ძალა ერთობაშია. ჯერ თავარად დავიწყო. ურთულესი ამის განვითარება. ჩვენ გვაქვს მაგალითი აბასტუმაზე, როცა 10 წლეულების განმავლობაში ფლობდით ჩვენი აქტივებს და ვერ დავიწყებ, მაგრამ ბიძინა ივანიშვილის იქ მოსვლის შემდეგ ინფრასტრუქტურის სამინისტროს აქტიური ჩართვის შემდეგ და რაც დაახლოებით რამოდენიმე ასეული მილიონი დაიხარჯა ინფრასტრუქტურაზე, ჩვენ უკვე გადაწყვეტეთ საბოლოოდ 50 მილიონი დოლარის ჩადება. თუ კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნებას გადაწყვეტავს სახელმწიფო და არის აი ამის ნიშნები, რომ ეს საბჭოთა მონუმენტური ნაგებობები ძალიან მიმზიდელი იქნება, მაგრამ ისინი ძალიან ხარჯიანები არიან. არ ვიცოდით რა პერსპექტივა იყო წყალთან მიმართებაში ველოდებით ამ პასუხს, ველოდებით იმ საშაღავათო პირობებს, რომელიც შეიძლება ბიზნეს კონდეს, როგორც საგაზრდო კუთხით, ასევე სხვადასხვა ჩემი მიმართულებებით კიდე და ამის მერე მივიღებთ გადაწყვეტილებას. რა ინტერესი არის უბრალოდ სახელმწიფოს? ყოველთვის იყო, იმიტომ რომ თვითონ იმდენად ლამაზი არის ბუნება და გარემო წყალტუბოს, რომ ინტერესი ყოველთვის არსებობს. ყველაზე მეტად ამით მოიგებს ადგილობრივი მოსახლეობა. ხდება შანსი, რომ წყალტუბომ აღედგინოს თავისი დაკარგული ღირსება და დაიბრუნოს ტურისტების როგორც მიმზიდველი პოტენციალი და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება კიდევ ვიძახი პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობისთვის და ასევე საქართველოში ტურისტული ნაკადების და ზოგადად ტურიზმის განვითარების პარალელურად ვითარდება ძალიან ბევრი კომპანია, ვინც დაკავშირებულია ტურისტთან და წყალტუბოს აღორძინება ამ კუთხითაც ამ კომპანიების შემდგომ განვითარება შეუწყობს. დღეს დარგის სპეციალისტები, ურბანისტები, არქიტექტორები, ხელოვნებათმცოდნეები, რომლებიც ესწრებოდნენ დღევანდელ ღონისძიებას, ამბობდნენ, რომ აუცილებელია გენერალური გეგმა, როდესაც შემუშავდება, მათი მონაწილეობა და ჩართულობა ამ პროცესში იყოს უზრუნველყოფილი და როდესაც სახელმწიფო დაიწყებს წყალტუბოს რეაბილიტაციაზე ფიქრს, რამდენიმე ძირითადი პრინციპი იყოს გათვალისწინებული, მათ შორის გეგმის შემუშავების პროცესში აუცილებელია, რომ ადგილზე არსებული შენობების კულტურული ღირებულება, კულტურული მემკვიდრეობა იყოს დაცული, ისევე როგორც ძირითადი კონცეფცია ამ კურორტის ხელმისაწვდომობა ყველასთვის და მათ იმედი აქვთ, რომ მაქსიმალურად ექნებათ საშუალება მონაწილეობა მიიღონ გეგმის განხილვის პროცესში და მაქსიმალურად გაითვალისწინოს სახელმწიფომ ამ უნიკალური, ასე ვთქვათ, ადგილის ღირებულება.
მნიშვნელოვანი ნაბიჯი რაც დღეს გაცხადდა და არის ის რომ გენერალური გეგმა გაკეთდება. მიუხედავად იმისა რომ ამ კურორტის პრივატიზაცია რამდენჯერმე სცადეს გენერალური გეგმის გაკეთებაზე აქამდე საუბარი არ ყოფილა, თუმცა ასეთი ჩარჩო გეგმის მომზადება ჩვენ მოვითხოვეთ მანამდე ჩვენ განცხადებაში, რომელიც იყო ივანიშვილის განცხადების sapasუხოდ. ჩარჩო გეგმის მთავარი ამოცანა, როგორც უკვე ვთქვი და გავიმეორებ, უნდა იყოს საჯარო ინტერესის დაცვა, როგორც არის კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, ადგილობრივი კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, სამკურნალო, საჯარო და სარეკრეაციო რესურსების შენარჩუნება. ახალი გეგმა დიდად არ უნდა ცდებოდეს იმ დაგეგმარებას, რომელიც არის. ეს უნდა იყოს იმ სევეროვის მიერ გაკეთებულ გეგმაზე მორგებული, რაც გულისხმობს კურორტის ცენტრში დიდი პარკის არსებობას, რომელშიც არის განთავსებული სხვადასხვა ლანდშაფტური არქიტექტურა, ასევე შადრევნები, ასევე ყველა აბაზანა და აი ამ პარკის გარშემო წრეზე განთავსებული არის სანატორიუმები. კულტურული მემკვიდრეობის ის პოტენციალი, რაც გააჩნია, შენობები, ასე ვთქვათ, მას მიენიჭება სტატუსები და შესაბამისად სტატუსების მინიჭების შემდგომ, რა თქმა უნდა, თამაშის წესებით ზუსტად ისეთი იქნება, რაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს ჭირდება. გეგმის პარალელურად მოხდება სრულფასოვანი დაფარვით ინვენტარიზაციის განხორციელება და იქიდან ამოღებული მასალებით, როგორც კი გეგმა დაიწყება, რა თქმა უნდა, მაშინ იქნებით ჩართული, იქიდან ამოღებული მასალებით მოხდება ამ ობიექტებისთვის სტატუსის მინიჭება. გეგმის შემუშავებაზე პასუხისმგებელი იქნება ინფრასტრუქტურის სამინისტრო და უწყების ხელმძღვანელმა მაიას ქიტიშვილმა გითხრა, რომ გეგმასთან დაკავშირებით სულ ცოტა ხანში გამოაცხადებს კონკურს უწყება, თუმცა ის დაეყრდნობა ჯერ კიდევ 2014 წელს ავსტრიული კომპანიის მიერ შემუშავებულ კონცეფციას წყალტუბოს განვითარებასთან დაკავშირებით. დღეს ეკონომიკის მინისტრმაც განმარტა, რომ ძალიან დიდია ინტერესი, მათ შორის კერძო ბიზნესის მხრიდან წყალტუბოს რეაბილიტაციის პროექტის მიმართ. ეს ინტერესი კიდევ უფრო მეტად გაზარდა ქართული ოცნების თავმჯდომარის ინტერესმა და განცხადებამ, რომ ის ერთვება წყალტუბოს რეაბილიტაციის პროცესში, თუმცა მან ასევე განმარტა, რომ მისი ჩართულობა იქნება მხოლოდ ის, თუ კერძო ბიზნესი არ დაინტერესდება ადგილზე არსებული, მათ შორის 22 სასტუმროს, რომელიც ასევე შეიცავს თავის მხრივ აბანოებს და ანუ სანატორიუმებს, ამის რეაბილიტაციით არ დაინტერესდება კერძო ბიზნესი, მხოლოდ ამ შემთხვევაში იქნება ბიძინა ივანიშვილის მონაწილეობა საჭირო. დღეს ეკონომიკის მინისტრმა თქვა ისიც, რომ 2019 წლის მონაცემებით საბაზრო ღირებულება 62 სასტუმროსი არის 47 მილიონი ნახევარი ლარი და სწორედ ამ ფასად, ამ საბაზრო ღირებულების ფასად გაიყიდება ეს ობიექტები, რომელიც არის სახელმწიფო საკუთრებაში 15 მათგანი, ხოლო 7 არის პრივატიზებული და დღევანდელ შეხვედრაზე გამოჩნდა, რომ ამ კერძო კომპანიებსაც, რომლებიც ადგილზე ფლობენ ქონებას, აქვთ ინტერესი, რომ მაქსიმალურად კი არ გაასხვისონ ეს ქონება, არამედ განავითარონ და უფრო შემოსავლიან და მომგებიან ბიზნესად აქციონ წყალტუბოში არსებული მათი ქონება. გეგმა უფრო დეტალებში დაამუშავებს ამა თუ იმ ზონის განვითარებას, დაამუშავებს მათ შორის როგორც აღვნიშნე იმ საჯარო ინფრასტრუქტურის მოწყობის საჭიროებას, იქნება ეს დამატებითი სარეკრეაციო სივრცეები, საზოგადოებრივი პარკინგები, თავშეყრის ადგილები, ან სხვადასხვა ასეთი ტიპის საჯარო ინფრასტრუქტურის განვითარება, რომელიც ყოველთვის არის გეგმის ნაწილი. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ კურორტის განვითარებაზე ვსაუბრობთ, ასეთი ტიპის ზონების და საჯარო ინფრასტრუქტურის განვითარება უფრო მეტ მნიშვნელობას იწევს. ჩვენ გავახმოვანეთ ის კონკრეტული ვალდებულებები, რასაც თავის თავზე იღებს სახელმწიფო აი ამ დიდი ისტორიული პროექტის განხორციელების ფარგლებში. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის განვითარების გენერალური გეგმა, რომელიც ყველა ასპექტს მოიცავს, დაწყებული კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის, ასე ვთქვათ, საკითხით, დამთავრებული გარემოზე ზემოქმედების შეფასების საკითხით და რაც თავარი არის გეგმაზომიერი ურბანული განვითარების საკითხს. ასევე ვისაუბრებთ იმაზე, რომ სახელმწიფო აქტიურად მიიღებს მონაწილეობას ამ საკურორტო ქალაქის მარკეტინგში, მართვაში. კურორტს აქვს შესაძლებლობა მოემსახუროს უფრო მეტ ადამიანს, რომლებიც დარჩებიან უფრო ნაკლები დრო. სამაგიეროდ ეს არის ჰაბი, საიდანაც ერთის მხრივ ახლოს არის ქუთაისი, ახლოს არის ოკაცეს მარტვილის კანიონები, ახლოს არის ლეჩხუმი, რაჭა, სვანეთი თავის შესაძლებლობებით და სულ რაღაც საათნახევრის მანძილზე არის ზღვა. ასე რომ ეს არის ჰაბი, რომელიც მართლა მოიზიდავს ტურისტებს.
ინფრასტრუქტურის სამინისტრო უახლოეს მომავალში გეგმავს, რომ გამოაცხადოს კონკურსი წყალტუბოს განვითარების გეგმის შემუშავებასთან დაკავშირებით, ისევე როგორც ინფრასტრუქტურის მინისტრი, ისე როგორც ეკონომიკის მინისტრი პირობას დევს, რომ შეხვედრები წყალტუბოს რეაბილიტაციასთან დაკავშირებით დაინტერესებული პირების ჩართულობა, ბიზნესისთვის მაქსიმალური ინფორმირება და ინფორმაციის მიწოდება სახელმწიფო სამოქმედო გეგმებთან დაკავშირებით იქნება უზრუნველყოფილი. მადლობთ ანა ბროლძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს 27 ნოემბრიდან 6 თვით ევროპის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა გახდება. სტატუსის გადმოცემის ოფიციალური ცერემონია სტრასბურგში საზეიმო ვითარებაში გაიმართება. მანამდე კი თბილისში ოფიციალური ვიზიტით ჩამოვიდა ევროპის საბჭოს გენერალური მდივანი. ის დილიდან შეხვედრებს მართავს. მარია პეინოვიჩ-ბურიჩ საქართველოს საგარეო უწყების ხელმძღვანელმა უმასპინძლამ შეხვედრაზე მხარებმა ისაუბრეს ევროპის საბჭოს 2020-23 წლების სამოქმედო გეგმაზე, საქართველოსა და ევროპის საბჭოს შორის ორმხრივი თანამშრომლობის საკითხებსა და სამომავლო გეგმებზე. აქცენტი გაკეტა რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპაციაზეც. როგორც ცნობილია, ევროპის საბჭოს გენდივანი ამზადებს კონსოლიდირებულ ანგარიშს კონფლიქტის საქართველოში, რომლის მეშვეობითაც ევროპის საბჭო ახდენს საერთაშორისო საზოგადოების ინფორმირებას საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში ადამიანის უფლებების კუთხით არსებულ მდგომარეობაზე. საქართველოს თავმჯდომარეობის პერიოდსა და ამ დროში განსახორციელებელ გეგმებზე საუბარს დაეთმო მნიშვნელოვანი დრო ევროსაბჭოს გემდივანსა და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს შორის გამართულ შეხვედრაზე. მარია პეინოვიჩ-ბურიჩმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი ამ მოვლენის მნიშვნელობას და აღნიშნა ის პროგრესიც, რომელიც საქართველოს რეფორმების განხორციელების კუთხით აქვს. შეხვედრაზე აქცენტი გაკეტა საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ ვითარებასა და რუსეთის აგრესიულ ქმედებებზეც. პარლამენტის თავმჯდომარესთან გამართულ შეხვედრას საპარლამენტო უმრავლესობის და ოპოზიციის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. სახალხო დამცველი უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების შერჩევის წესის არაკონსტიტუციურად ცნობას ითხოვს. ნინო ლომჯარიას სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში უკვე დარეგისტრირდა. სახალხო დამცველის შეფასებით იუსტიციის უმაღლეს საბჭოში კანდიდატების შერჩევის პროცესი კონსტიტუციას ეწინააღმდეგება, რადგან უზენაესი სასამართლოს მოსამართლე და კანდიდატებთან დაკავშირებული კენჭისხრა ფარულია, საბჭოს წევრის მიერ გადაწყვეტილების დასაბუთება არ ხდება და კანდიდატს გასაჩივრების უფლება არ აქვს. სახალხო დამცველის განმარტებით საკონსტიტუციო სარჩელი ვენეციის კომისიის და ადამიანის უფლებებისა და დემოკრატიული ინსტიტუტების ოფისის ეუთა ოდირის დასკვნებს ეფუძნება. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის შერჩევის პროცესში ჩვენ დავინახეთ, რომ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს გარკვეული წევრები წინასწარ შეთანხმებულ კანდიდატთა მხარდაჭერის მიზნით მოქმედებდნენ ურთიერთშეთანხმებითა და კოორდინაციით. საქართველოს პარლამენტისათვის წარსადგენი კანდიდატების შერჩევის წესი ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციით გარანტირებულ მოქალაქის საჯარო თანამდებობის დაკავების, სამართლიან სასამართლოზე წვდომის უფლებებს და დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი სასამართლოს უზრუნველყოფელ პრინციპებს. სახალხო დამცველი საკონსტიტუციო სარჩელს დეპუტატები აფასებენ. უმრავლესობაში ფიქრობენ, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების შერჩევის წესში არაკონსტიტუციური არაფერია და ამ კუთხით კანონმდებლობა მაღალ დონეზე ფასდება. საპარლამენტო ოპოზიციაში კი მიიჩნევა, რომ პროცესი უნდა შეჩერდეს. კანონმდებლების პოზიციებს პარლამენტიდან მანანა დევაძე გაგვაცნობს, რომელიც ღია ეთერში გვერდება. მანანა გისმენთ. ევროპული საქართველოს სახალხო დამცველის გააქტიურებას მიესალმება. ნაციონალურ მოძრაობაში კი მიიჩნევენ, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დანიშვნის პროცესმა ქვეყანაში სასამართლო რეფორმისთვის გზა ჩაკეტა და ეს პროცესი უნდა შეჩერდეს. მე ვფიქრობ, რომ ყველასთვის ნათელია, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დანიშვნის პროცესმა საბოლოოდ შეიძლება ითქვას ჩაკეტა გზა ქვეყანაში სასამართლო რეფორმისათვის. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ სწორი იქნება, რომ პროცესი შეჩერდეს. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ ხარი დავუჭიროთ რომელიმე კანდიდატს. ბევრი შეკითხვები გარდა იმისა, რომ თავად კანდიდატები არიან პრობლემატური და ის, რომ სასამართლო რეფორმა დღეს ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე დგას, არის ასევე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების პოზიცია. ევროპული საქართველო მიიჩნევს, რომ ჩვენ ყველანაირად შეუშალოთ ხელი მართლ ძალას, რომ თლიანად დააკომპლექტოს 20-ვე ადგილი, 20-ვე ვაკანსია. ამისთვის უნდა გამოვიყენოთ ყველა საშუალება, როგორც შიდა ისე გარე წნეხი, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, მათი ყურადღება უნდა მივაპყროთ ამ პროცესს და ამავე დროს უნდა მოვახერხოთ, რომ ის კანდიდატურები, რომლებიც არიან განსაკუთრებით ოდიოზური ფიგურები, რამდენადაც არ დაამტკიცონ.
პარლამენტო უმრავლესობამ სახალხო დამცველის ნინო ლომჯარიას საკონსტიტუციო სარჩელს გაუგებარს უწოდებს, როგორც მმართველ გუნდში აცხადებენ, უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების არჩევის წესში არაკონსტიტუციური არაფერია და ამ მიმართულებით კანონმდებლობას მაღალ შეფასებას აძლევენ. ცოტა უცნაური განაცხადია, იმიტომ რომ კანდიდატების შერჩევის პრინციპი და ის კანონი, რომელიც განსაზღვრავს ამ პრინციპს, საკმაოდ მაღალ დონეზეა შეფასებული და მე არ მგონია, რომ რაიმე შეკითხვა კონდეს რომელიმე საერთაშორისო ინსტიტუტს ამასთან დაკავშირებით. თუმცა თუ კი ეს გადაწყვიტა, რასაკვირველია საკონსტიტუციო სასამართლო შესაბამის ობიექტურ გადაწყვეტილებას გამოიტანს. იყო შუალოდ სახალხო დამცველის წარმომადგენელი, რომელიც უსვამდა ძალიან კრიტიკულ კონკრეტულ კითხვებს მოსამართლეთა კანდიდატებს, როგორც ყველა სხვა დანარჩენი ჩემი კოლეგებიც და ყველა სხვა მონაწილეებიც, ასე რომ პროცესი თავიდან ბოლომდე იყო ძალიან ამ ეტაპამდე წარმატებული და ამის შემდგომაც უკაცრავად დავასრულებ, ამის შემდგომაც მე ღმად ვარ დარწმუნებული, რომ პროცესი წარმატებით დასრულდება. ცოტა გამიკვირდა დღეს რომ ნახე ეს განცხადება, მე მიმაჩნია რომ არანაირი შეუსაბამობა საქართველოს კონსტიტუციასთან არ არის, თუმცა შეუძლია რა თქმა უნდა სრულად უფლებამოსილია სახალხო დამცველი მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს, ვნახავთ ჩვენ სასამართლოს შეფასებას, ეს პროცესი ვერანაირ გავლენას ვერ მოახდენს მოსამართლეების დანიშვნის პროცესზე. შეგახსენებთ, რომ სახალხო დამცველი ნინო ლომჯარია უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის შერჩევის პროცესის არაკონსტიტუციურად ცნობას მოითხოვს. ლომჯარიას სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში უკვე დარეგისტრირდა. იმ შემთხვევაში, თუ საკონსტიტუციო სასამართლო სახალხო დამცველის სარჩელს წარმოებაში მიიღებს და ამ სარჩელს დააკმაყოფილებს, ეს ცვლილება პარლამენტის მიერ არჩეულ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებზე არ გავრცელდება. შეგახსენებთ იმასაც, რომ იურიდიულ საკითხთა კომიტეტში ორთვიანი პროცესი 20-ვე კანდიდატთან გასაუბრების პარასკევს დასრულდა. კომიტეტში კენჭისყრის შემდეგ პროცესი სესიაზე გადაინაცვლებს, სადაც დეპუტატები 20-ვე კანდიდატს კენჭს ინდივიდუალურად წლის ბოლომდე უყრიან. გმადლობთ სახალხო დამცველის საკონსტიტუციო სარჩელთან დაკავშირებით გაკეთებული შეფასებები მარინა დევაძემ გაგვაცნო. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა თავდაცვის სამინისტროს ფინანსური ანგარიშების აუდიტი გამოაქვეყნა. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ სამინისტროში ჩატარებული ინვენტარიზაციები და მათი შედეგები სარწმუნო არ არის. აუდიტის სამსახური აღნიშნავს, რომ სამინისტრო არ ფლობს ზუსტ ინფორმაციას საკუთრებაში არსებული მარაგების და ძირითადი აქტივების სისრულესა და არსებობაზე. აღნიშნული მიუთითებს აქტივების მართოსთან დაკავშირებულ ნაკლოვანებებზე და წარმოშობს დანაკარგების რისკებს. დასკვნას თავდაცვის სამინისტროც გამოეხმაურა. უწყებაში აცხადებენ, რომ მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის 7 ოქტომბრის ბრძანებით შექმნა სპეციალური საინვენტარიზაციო კომისია, რომელსაც დაევალა თავდაცვის სამინისტროს სამოქალაქო ოფისის და თავდაცვის ძალების ყველა სტრუქტურულ ქვედანაყოფში ინვენტარიზაციის ჩატარება. უწყების ცნობით აქტივების შეფასების პრობლემა აწლეულები არსებობს. სამინისტროს ბალანსზე არსებული უძრავი ქონების აღრიცხვის პრობლემა ჯერ კიდევ საბჭოთა ჯარებიდან მიღებული აქტივებით იწყება. საუბარი არის არა დარღვევაზე რამეზე, არამედ საუბარი არის, რომ ინვენტარიზაცია წლების განმავლობაში, 10 წლეულების განმავლობაში არ მომხდარა შესაბამისი ტემპით და ეს საკითხი როგორმე უნდა ერთხელ და სამუდამოდ ბოლომდე მივიყვანოთ. ერთის მხრივ ამას სჭირდება ტექნიკური საკითხების გავლა, რომელიც მათ შორის არის დაკავშირებული ფინანსებთან. თბილისის საქალაქო სასამართლოში პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო ჩანაწერის შენახვის და გავრცელების ბრალდებით დაკავებული პირების საქმის არსებითი განხილვა მიმდინარეობს. პროცესის დაწყებამდე ბრალდებულებმა საპროტესტო აქცია გამართეს. ისინი ვიდეო ჩანაწერის რეალური გავრცელების დადგენას და დაკავებას ითხოვენ. დღევანდელ პროცესზე მხარეები შესავალ სიტყვას წარმოთქვამენ. შეგახსენებთ, რომ ფარული ჩანაწერების შენახვა გავრცელების ფაქტზე 20 ადამიანია დაკავებული. პროკურატურა სასამართლოს პროცესის დახურვის შუამდგომობით მიმართავს, რასაც დაცვის მხარე არ ეთანხმება. თბილისის საქალაქო სასამართლოში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის ნიკა მელიას სასამართლო პროცესი გაიმართა. პროცესი თავად ბრალდებული არ ესწრებოდა. დღევანდელ სხდომაზე ბრალდების მხარის 2 მოწმე დაიკითხა, მათ შორის ერთი სამართალდამცველი, რომელიც უშუალოდ აქციაზე იმყოფებოდა, ასევე აქციის მონაწილე. მოწმეებმა 20 ივნისის აქციაზე განვითარებული მოვლენები გაიხსენეს. გამოძიება ნაციონალური მოძრაობის ლიდერს 20-21 ივნისის საქმეზე ჯგუფურ ძალადობას ეტავება. მოწმემ განაცხადა, არავითარი მოწოდება და მნიშვნელობა ჩვენთვის არ ქონდა ნიკა მელია რას იტყოდა
ჩვენ ვიყავით აღელვებულები, ჩვენ მოქალაქეები აბსოლუტურად არ ვაქცევდით ყურადღებას ნიკამელია რას ამბობდა და როგორ საერთოდ არ გაგვიგია ჩვენ თვითონ გადავწყვიტეთ და გვინდოდა ვადამდელი არჩევნები და მივიღეთ გადაწყვეტილება და შევდიოდით პარლამენტში. ეს იყო მოწმის ჩვენება. მოქალაქემ განაცხადა რომ იმყოფებოდა აქციაზე და ეს თქვა პარლამენტზე მიუხედავად იმისა რომ მისი განმოწმებით ეს როცა სახლიდან დაიძრა უკვე გადაწყვეტილი ჰქონდა პარლამენტში შეჭრა მას უშუალოდ მის შემდგომ ვინაიდან არ იყო ეს თქვა შესაბამისი განწყობა ბუნებრივად ვერ მოხდა შეჭრა და შეჭრა დაიწყო მხოლოდ მას შემდეგ რაც ნიკანომელია მოწოდებით მიმართა საზოგადოებას რაღაც გარკვეული დრო განსაზღვრა მათი ულტიმატუმის შესასრულებლად და არ შესრულების შემდგომ ხალხის მასამ როდესაც დაიწყო შეჭრა შესაბამისად ისიც აყვა ამ ხალხის მასას თუმცა მისი ეს თქვა სურვილიც პარლამენტში შეჭრა იყო ნამდვილად კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორიაზე მოქალაქე ანასუბელიანის დაშავების ფაქტზე დაკავებულ პირს შალვა შევარდნაძეს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. მოსამართლეამ პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა, რაც შეეხება დაცვის მხარის პოზიციას ადვოკატი სასამართლოს გირაოს თავაზობდა. ხატია ჯამალაშვილი განარცობს თემას ახლა მოამბის პირდაპირ ეთერში ხატია გისმენთ. აბსურდულს უწოდებს მოსამართლე ნინო ჩახნაშვილის მიერ დღეს მიღებულ გადაწყვეტილებას დაცვის მხარე ადვოკატი ამბობს რომ ის აუცილებლად გაასაჩივრებს აღნიშნულ გადაწყვეტილებას ყველა შესაბამის ინსტანციაში დღეს დაცვის მხარე მოსამართლეს მიმართა საკუთარი შუამდგომლობით რომ შალვა შევარდნაძის წინააღმდეგ გამოყენებული ყოფილიყო აღკვეთი ღონისძიების სახით 3000 ლარიანი გირაო და ასევე შალვა შევარდნაძე მზად იყო რომ დაეტოვებინა საკუთარი პირადობის მოწმობა და პასპორტი სასამართლოში თუმცა მოსამართლემ აღნიშნული შუამდგომლობა არ გაიზიარა. გადაწყვეტილებით კმაყოფილია პროკურატურა, პროკურორი ამბობს, რომ საქმეში არსებობს ყველა შესაბამისი მტკიცებულება, რომლის მიხედვითაც შალვა შევარდნაძის დანაშაული დასტურდება. დღეს ასევე სასამართლო პროცესზე სიტყვის უფლებით ისარგებლა შალვა შევარდნაძემ, რომელმაც განაცხადა, რომ მან მართლაც ისროლა მობილური ტელეფონი 8 ნოემბერს გამართულ აქციაზე, თუმცა არა ანასუბელიანის მისამართით, არამედ მისი მეგობარი ბიჭის მისამართით. Radevu Shevardnadzes memar გარკვეული სვანსტენის გამოყენებული იქნეს პატიმრობა Radevu Shevardnadzes პატიმრობის სასამართლოს გადაწყვეტილებას გავასაჩივროთ, თუმცა რა თქმა უნდა მას შემდეგ რაც გავეცნობი დასაბუთებას, ეს მდგომარეობით ახლა უცემ მომენტში მე ვერ გეტყვით იქ რა არის, რა რისკებზეა საუბარი სასამართლოს მხრიდან, თუმცა რა თქმა უნდა გადაწყვეტილება მიგვაჩნია ტენდენციურად არ ვეთანხმებით და აუცილებლად იქნება გასაჩივრებული კანონით დადგენილ ვადებში. იგი ფაქტს არ უარყოს, თუმცა იმას რომ ეს გააკეთა რაიმე კონკრეტული სექსისტური მოტივით ან ასე ვთქვათ სიძულვილის მოტივით ეს აბსურდული ბრალდება სრულიად. სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების მხარის პოზიცია და შესაბამისი სამართლებრივი საფუძვლების არსებობის გამო მის მიმართ გამოყენებული იქნა პატიმრობა. შალვა შევარდნაძეს ბრალად ედება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 118 მუხლის პირველი ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენა, რაც გულისხმობს სხვისი ჭარბთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანებას. სამოქალაქო აქტივისტმა ანასუბელიანმა ფიზიკური დაზიანება 8 ნოემბერს კინოთეატრ ამირანთან გამართულ აქციაზე მიიღო. აღნიშნულ საქმეზე დაკავებულია ერთი პირი შალვა შევარდნაძე, რომელსაც გამოძიება ედავება ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანებას და შალვა შევარდნაძეს დღეს სწორედ აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა შეეფარდა. მადლობთ ხატია, ეს ხატია ჯამალაშვილი იყო. მორგის სკანდალი ფილმის და ჩვენ ვიცეკვეთ გარშემო რამდენიმე არასრულწლოვნის მშობელი აცხადებს, რომ მათი შვილები ფილმში მოტყუებით გადაიღეს, ისე რომ ფილმის შინაარზე ინფორმაცია არ ჰქონდათ. ისინი პროკურატურაში სარჩელი შეტანას გეგმავენ. რეჟისორის გამოკითხვაზე დაბარებას ითხოვს ყოფილი დეპუტატი დიმიტრი როთქიფანიძე. განცხადება გააკეთა ქართული მარშის ლიდერმა სანდრო ბრეგაძემაც. მისი თქმით, ფილმის რეჟისორის და შემოქმედებითი ჯგუფის მიმართ სისხლის სამართლის საქმე უნდა აღიძრას. ოსკარების აკადემიას კი განცხადება გაეგზავნოს, რათა ფილმი ბავშვთა ტრაფიკინგის მოტივით ნომინანტთა სიიდან ამოიღონ. ნოდარ ჩაჩვა განავრცობს ახლა თემას პირდაპირ ეთერში და მეტ დეტალს გვეტყვის. ნოდარ გისმენთ. დიახ მარიამ, გაეხება თუ არა აღნიშნული ფილმი მორიგ საერთაშორისო სკანდალში სავარაუდოდ ოდნავ მოგვიანებით გაირკვევა, თუმცა კინოაკადემია არ არის ერთადერთი ორგანიზაცია, რომელსაც საქართველოსთან ამ ფილმის წინააღმდეგ წერილი გაეგზავნა. როგორც სანდრო ბრეგაძემ სულ ცოტა ხნის წინ მედია ცენტრ მთავარში, სადაც ამ ფილმში მონაწილე არასრულწლოვანი მშობლების პრესკონფერენციაზე განაცხადა, მათ უკვე მიმართეს წერილით ასევე გაეროს ბავშვთა ფონდსა და სტრასბურგის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს და მოითხოვენ აღნიშნული ფილმის შეჩერებას, ვინაიდან მათ
მათი განცხადებით აღნიშნულ ფილმში მონაწილე არასრულწლოვან ბავშვებს მონაწილეობა მოტყუებით მიაღებინეს. Როგორც მშობლებმა ჩვენთან საუბარში სულ ცოტა ხნის წინ განმარტეს, მათ დაახლოებით 1 წლის წინ დაუკავშირდა სწორედ იმ სტუდიის წარმომადგენელი, იმ თეატრალური სტუდიის წარმომადგენელი, რომელშიც ბავშვები დაყავდათ და უთხრეს, რომ ფილმში გადასაღებად ჭირდებოდათ 2 ბავშვი. მშობლები ამას დათანხმდნენ, როგორც თავად აცხადებდნენ, ისინი დაინტერესდნენ კიდევაც რა ფილმზე იყო საუბარი და როგორც ამბობენ, ფილმზე პასუხისმგებელი პირებისგან მიიღეს განმარტება, რომ აღნიშნული ფილმი ქართულ ტრადიციულ ცეკვებს ეხებოდა და ქართული ცეკვის ტრადიციებთან დაკავშირებით იყო. შესაბამისად, მშობლები დათანხმდნენ აღნიშნულ ფილმში ბავშვების მონაწილეობას. როგორც მშობლები აცხადებენ, მხოლოდ სიტყვიერი შეთანხმების საფუძველზე მოხდა მათი მონაწილეობა აღნიშნულ ფილმში. ისინი ახლად თავს მოტყუებულად თვლიან და მიმართავენ მთავარ საგამოძიებო უწყებას, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით გამოძიება დაიწყოს. ღამე გვიან დამირეკეს და დილით უნდა ბავშვები უკვე გადაღებაზე ყოფილიყვნენ. მე რა თქმა უნდა საკონტაქტო ტელეფონები მივეცი მშობლების და მერე მშობლებთან აწარმოეს მოლაპარაკება. უნდა ყოფილიყო ქართულ ტრადიციულ ცეკვებზე, კულტურაზე ფილმი. რო გავიგეთ, რომ ეს ტრადიციული ფილმი იღება და ქართულ ტრადიციებზე არის დაფუძნებული, დიდი სიამოვნებით ხალხი აღშფოთს და გადავიღოთ. ეჭვსაც ვერ შეიტანდი თუ ესეთი სიბილწის კადრები იქნებოდა შემდგომში რა. და რომელი დალაგებული მშობელი გაუშვებს არასრულწლოვან ბავშვს ესეთ ფილმში გადასაღებად. ჩავეკითხეთ რა ფილმი იყო, მაგრამ პასუხი მაინც იგივე იყო, რომ იყო ქართულ ტრადიციებზე ფილმი. არანაირი LGBT თემატიკა არ მოიაზრებოდა თავისთავად ცხადია ამაში. ფილმი უნდა აღმოიფხვრას ზოგადად. იმიტომ რომ ეს დღეს ხვალ მით უმეტეს ბიჭის მშობელი ვარ და ეს შეიძლება ძალიან ბევრჯერ წინ დავხვდეს. აუცილებლად ვიმართავთ საქართველოს პროკურატურას, რათა აღიძრას სისხლის სამართლის საქმე, ბავშვთა ტრაფიკინგის, ბავშვთა უფლებების დარღვევის, თაღლითობის მუხლით, ლევან აკინის და მისი შემოქმედების ჯგუფის მიმართ ამერიკის კინოაკადემიას, რომელიც მართავს ოსკარების გადაცემის ცერემონიალს, მათ გაეგზავნება დღეს ამ ხვალ საპროტესტო წერილი, რომელშიც იქნება მოთხოვნა, რომ ბავშვთა უფლებების დარღვევის გამო, ბავშვთა ტრაფიკინგის გამო აღნიშნული ფილმი ამოღებული იქნას ოსკარების ნომინანტთა სიიდან. თუ კი ლევან აკინი იმყოფება საქართველოს ტერიტორიაზე, ეხლავე უნდა იქნეს ყველა პრევენციული ზომა მიღებული იმისთვის, რომ ამ ადამიანმა არ დატოვოს საქართველო და ყველა იმ კითხვაზე გასცეს პასუხი, რომელი კითხვაც დაუგროვდათ მცირეწლოვანი, ხას უსვავ თუ არასრულწლოვანი, არამედ მცირეწლოვანი ბავშვების მშობლებს. ფილმში დაჩვენ ვიცეკვეთ მონაწილე არასრულწლოვანი ბავშვების მშობლები აცხადებენ და მოითხოვენ ასევე რომ აღნიშნული ფილმიდან ამოღებული იქნას ის კადრები, სადაც მათი შვილები მონაწილეობენ. გარდა ამისა, სულ ცოტა ხნის წინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ასევე განცხადება ამ ფილმთან დაკავშირებით და განაცხადა, რომ აღნიშნული ფილმი არ შეიცავს არანაირ კანონდარღვევას და შესაბამისად შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიების დაწყებას არ აპირებს. გამოძიების დაწყების მოთხოვნით კი სამინისტროს მიმართა გასულ კვირას დიმიტრი ლორთქიფანიძემ და განაცხადა, რომ აღნიშნული ფილმი შეიცავს პორნოგრაფიულ კონტენტს და შესაბამისად ამის გამო მათი ჩვენება უნდა შეიზღუდოთ. ვნახოთ რა პასუხი ექნება მთავარ საგამოძიებო უწყებას და იწყებს თუ არა გამოძიებას იმ განცხადებებთან დაკავშირებით, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ მედია ცენტრ მთავარში ფილმში მონაწილე არასრულწლოვანის მშობლებმა გააკეთეს. მადლობ ნოდარ ჩაჩუა გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. ბათუმში ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქში თვითნებურად შესახლებული ოჯახებისთვის საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა უახლოეს მომავალში დაიწყება. მაჭარის მთავრობის თავმჯდომარემ დღეს სპეციალურ ბრიფინგზე განაცხადა, რომ სახელმწიფო შესყიდვის მშენებლობასთან დაკავშირებით დღეს გამოცხადდება. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის თქმით, მომზადებულია მშენებლობის პროექტიც, რომელსაც გავლილი აქვს 4 ექსპერტიზა. პროექტის ფარგლებში გახორციელდება 54,000 კვადრატული მეტრი ფართის მშენებლობა. მშენებლობა შესაბამის კომპანიასთან ხელშეკრულების გაფორმებიდან 18 თვეში უნდა დასრულდეს. რაც შეეხება კრიტერიუმებს, თუ ვინ მიიღებს ბინებს, რიჟვაძის თქმით, პროცესი იქნება საჯარო და მასში ჩართული იქნება როგორც ადგილობრივი მესამე სექტორის წარმომადგენლები, ასევე გაეროს ბავშვთა ფონდი იუნისეფი. ეს იყო ყველაზე დიდი სოციალური გამოწვევა, რომელიც წლების განმავლობაში აწუხებდა როგორც მოქალაქეებს, ასევე მთლიანად რეგიონს. გადაწყვეტილების მიღებიდან დღემდე მთელი რიგი მნიშვნელოვანი ღონისძიებები გატარდა. დღეს მდგომარეობით უკვე დასრულდა პროექტირება და დღესვე უკვე ჩვენ გამოვაცხადებთ სახელმწიფო შესყიდვას და გადავალთ მშენებლობის
ეტაპზე. პირველ ეტაპზე გათვალისწინებულია 580 ბინით იქ მაცხოვრებელი ოჯახების უზრუნველყოფა. ჭიათურაში შუქრუთის მაღაროსთან მეხუთე დღეა მოსახლეობის პროტესტი გრძელდება. აქციის მონაწილეები სოფლის ტერიტორიაზე არსებულ 11 მაღაროში კომპანია ჯორჯიან მანგანეს მადნეულის მოპოვების საშუალებას არ აძლევენ. მათი განმარტებით სამუშაოების გამო დაებზარა მათი საცხოვრებელი სახლები და ეკლესია. მოსახლეობის ინფორმაციით მათ კომპანია ზარალის ანაზღაურებას თვენახევრის წინ დაპირდა, თუმცა პირობად დაარღვია. ადგილობრივები დახმარებას ცენტრალურ ხელისუფლებას თხოვენ. მარგანეცის გამოღება არის სოფელ შუქრუთიდან, მიწის ქვეშ. და მოსახლეობა ზიანდება, ზარალდება ძალიან და ძალიან. ეს პირველი შემთხვევა არ არის, სულ ქრონიკულად მიმდინარეობს. ყველას მოსახლეობის მოთხოვნა არის კანონმდებლობით ანაზღაურება 100%-ით, ამ 100%-ით იქნებ ხალხი შემდეგ ან სხვაგან გადასახლდნენ. ან აინაზღაურონ და აღიდგინონ საცხოვრებელი სახლი. თვენახევარში უნდა დაიანგარიშებინა, ვისი სახლი იყო დაზარალებული და ვისი უნდა დაზარალებული იყო. ჯორჯიან მანგანესმა დიახ, ჯორჯიან მანგანესმა დაარღვია შეთანხმება. ჩვენ ვითხოვთ სახელმწიფოსგან, რომ ითამაშოს მედიატორის ფუნქცია შეასრულოს. გამოყოს სამუშაო ჯგუფი, შეისწავლოს სოფლის მდგომარეობა და ამის შემდეგ მივიდეთ იმ დასკვნამდე, კომპანია უნდა გააგრძელოს თუ არა მუშაობა ჩვენ სოფელში. რადგან არის ძალიან რთული ეკოლოგიური მდგომარეობა, გაქრა სასმელი წყლები. აღარ არის ისეთი მოსავლიანი მიწები, როგორც დღემდე იყო. პენსაციის გაცემის პირობა არ მიგვიწევს. ჩვენ თქვით, რომ კომისია როდესაც დაამთავრებდა მუშაობას და თუ კი გამოიკვეთებოდა ჯორჯიან მანგანეზის მიერ მიყენებული ზარალი, კონკრეტულ პირებთან მოხდებოდა კონკრეტული, ასე ვთქვათ, შეთანხმება და ზარალის ანაზღაურება მხოლოდ მაგ შემთხვევაში. იმის და გამო რომ ჩვენი გადაწყვეტილება და ჩვენი დასკვნა არ იყოს სუბიექტური, ჩვენ მოვიწიეთ სპეციალური საექსპერტო ჯგუფი, რომელიც მათ 29 ოქტომბერს დაიწყო მუშაობა და უახლოეს მომავალში დადებს დასკვნას. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს თვალე ადევნეთ ერთი ტივიჯიზე.